ჩემი გადაცემის სტუმრები არიან სამი მეგობარი, რომლებიც ყმაწვილობიდან ერთად სულ სიმღერ-სიმღერით მოდიან. ზესტაფონის კოლორიტები, ბატონები სიმონ გუნცაძე, თენგო გაბელია და გივი შანიძე, შევხვდეთ აპლოდისმენტები. Დიდი მადლობა, რომ მესტუმრეთ გადაცემაში იყო დრო. პატარაობაში მე გსტუმრობდით. ახლა გავიზარდე და ვალი უნდა გადამეხადა და მოგიწვიეთ ჩემთან გადაცემაში. აქ ვარ მე სულ. რამდენიმე დღის წინ დაბადების დღე გქონდათ, მოგილოცავთ, გილოცავთ. დიდი მადლობა. გამართლებას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას გისურვებთ. დასაწყისშივე სხვათა შორის ახლა მინდა აღვნიშნო, რომ ბატონი თენგო გაბელია, თქვენი დანახვა ორმაგად გამიხარდა. იმერელი მეგრული გვარით. ვისაუბროთ ახლა თქვენზე, რამდენ წელს ითვლის თქვენი მეგობრობა? ბევრს. ერთ ჩემ მეგობარს ზაღლი ყავდა, ზაღლი და მანეთიანს ანახებდი, ერთხელ დაყებდა. ხო და ეხლა ამოიყვანა ერთხელ ზღვაზე, თბილის ზღვაზე. ორი მანეთიანს ახლეს დაყებს, სამი, ას მანეთიანი რომ აჩვენეს, აუ და ის ისია ჯვენსაკი. კი ბატონო, ზესტაფონის ყავის რიგში ხომ არ გაგიცნიათ ერთმანეთს? ხო, სულ ყავაზე ვარ. თუ სად იყო, რა ქვია, ზესტაფონის ყავა თქვენი მეგობრობა რო იწყო დაიწყო? ყავა ახლა შემოვიდა ზესტაფონში, თორე ყავას მაგერად იყო ღვინო. ღვინო. ახლა ყავა ახლა არის, იგი რო გაივლია, გავლიერ გამოვლელი თორე. ღვინო ახლაც არ არაკლია ზესტაფონს, კაცო, ხო? კი ბატონო, ადრეული ყავის ქარხანა შუაშიურის ზესტაფონში იყო. მართლა? კი, რა. შაქრიანი ღვინის ქარხანას პირველი ზესტაფონში იყო. მე ვიცი, რომ ძალიან ახლო მეგობრები იყავით თქვენ ძველი ქართული ხმების, დიდი ქართველების, ძალიან ახლო მეგობრობა ქონდათ. ახლაც მეგობრობთ. ხო, ახლანდელ ახლაც რა თქმა უნდა და ახალთაობასთანაც მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ არაფორმალური წევრები იყავით ქართული ხმების, ხო? რაღაც არაოფიციალურად. ხო, წვალობდით ერთად. ხო ვერ გაიხსენებთ ამ დიდ ადამიანებთან ერთად ყოფნის რამე პერიოდს, ისტორიებს? როგორ არა, გოგი ეხა ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი იყო. უნდა სუფრას ძირითადად გოგის უყვარდა სუფრა და კეიფი და გიტარა და კიცი და თორმაგინა. ერთ-ერთი ჩვენი ახლობლის ჭირის დღე გქონდა რა, გიხსენებთ ხომ მის დაბადების დღეს? მე უთხარი რომ გოგი დარჩი მეთქი რა, ახლა ამ სუფრაზე ჩემთან ვაკეთებ სახლში და სოფელში და დარჩი მეთქი და არაო დღესო ტელევიზიაში ჩაწერა მაქვს და ხვალ ჩამოვალა უცილებლად. ნუ გაი ჩამოხვალ, ჩამოხვალ. ველოდეთ ახლა მეორე დღეს და იმერეთშიცი არ ცოტა წვიმს ასე ჟიჟღლავს. ჟიჟღლავს, ხო და აი ესეთი ამინდია ცოტა ისეთი და მე უთხარი შესულდა გვე 5 თუ რაღაც საათი აღარ მახსოვს რა დრო დავსდეთ უთხარი ეთქობა ვერ წამოვიდა მეთქი და რომ დავსხედით აღარ ჩვენ სანამ თამადა ზავიჩეთ სანამ იმას დედა ჩემი ხმა მომესმო ქვებოდა რომ უი შვილო ჩამოხედი მივხვდი რომ მოვიდა აშ დიდი ოაციები ჩავხდა და დიდი ეხლა ყובה რა უნდა აგვიანდო რა უნდა აგვიანდო მითხრა იქ გზები რომ მოდის ცოტა ისე ნისლიანი იყო და ისინადათ რა ამერია გზაო მითხრა და შესახვევი აღარ მოაგერი შენ ისე და და რო გამოყვევი მივხვდი რომ სწორ არ მოდიოდიო ხალი მოდიოდა რა ვკითხე იმ ხალხს რა ქალბატონო თენგიზი სადაც ხარობს აქ ბილიო და ხალმა უი შეხედა ხა იცრო ეთყობა ხო თქვენ იზარღა ტელევიზორში რომ ღერით ხომ აკი ამოვიდა ახლა იქ არის მანქანებს გასო და მიხვდები შულა იქ რომ მიხვალ და დაბზადით ქალბატონო ხა ძლება გამოიჩინა მან მე მეუნებიო ქალს ეს ქალი ეკითხება დიახ თქვენო ამ ძროხით ბატონო და ძროხა ძროხა ვიღავ სახლში ხა ამ ძროხით ბატონო მოვიდა ახლა მე ოთხარა ხა შენ ახლა ჩვენ სოფელს უკვე საცილად იგდებ არა ბატონო აღდილი არ გავარკვიეთ მეორე დღეს ასფალტ ნამდვილი ყოფილი ნამდვილი ყოფილი ზესტა იუმორი რადგან ჩამოვიდნენ თბილისში ო თენგო მოდი ამ ძროხას ად არის რაფერ არა ერთ ოჯახში ვართ დიახ ქალბატონი ნანი მოვიდა და გოგი ერთად და ქალბატონი ნანი ბრეგოძე წვიმს ხო ნანი ბრეგოძე და წვიმა არის მაგარი წვიმა და გავარდა ოჯახის უფროსი ქალბატონი და ზონდიკი გაშალა შეფთა და მაპატიე ბატონო როჭიმსო როჭიმს მაპატიე მოდიში ბატონო რა წვიმსო მოდიში იმერეთ ასე იცი მოდიში ბატონო როჭიმს არე
იმერული იუმორის და სტუმარმა სულ ყველაფერი თავის თავზე აიღო. ოხი, ძვირა. ნადირობა გიყვართ ძალიან. ბაგას აა ეს არის. დამოვაშვილესი დიორი. მე მიყვარს ნადირები, ეს ნადირები. თქვენ ნადირები, ბატონო. შეგვეძილში ვიშველებთ ხოლმე სახლი მაქვს, სამონადირო სახლი ყო და ბოლოს კურორტად გადააქციეს რა ფაქტად. აა, ცუდი რა არის. ეგეთ შეიძლება ბალკონიდან მინდორი ჩანს პირდაპირ სადაც ნადირობ. ესენი ნარს თამაშობენ, მე ვნადირობ და თვლიან თოფის ხმას რა, რამდენიც გავარდება. მე ვიშველე 11 და მე ვიყავენ 9 წელი. სადაა დანარჩენი? ორი, მე უთხარი. მოტეხა, მოტეხა. 11 წუია გავარდა. ცხრა რატომ მოიყარე? პიზონის აძავიდა, დამალე. ამეთვალეს. ახლა ერთხელ მეორე დღეს, მეორე დღეს ვისროლი 10 და მე ვიყავი 11. ბიჭო, ეს ერთი სანახე. ზაღმა მეიტალა, ბიჭო, დაიწყო რა, დაიწყო შემდეგ. ვისროლით მეტი ისაცხე. ზაღმა მეიჭირა ერთი მე უთხარი. და მაგლა ძლივს და ვიძვრე, თავი ამან ამ ატყვაში დუჩავაზე ათავებული. ვანიშკასთან ერთად ნადირობდი, ბატონო ვანიშკასთან, საყვარელზესთან, არაჩოულობრივი პარტნიორი იყო. Ну, ეხლა ძაღლი აღარ მყავდა და დამთავრდა სეზონი, ნადირობის სეზონი. და კინოსტუდიაში რომ მივიყვანე, თავის ძაღლები გადასვა. მითხრა რომ ლეკვე მიყავსო პატარა ლეკვე და არა ვარჩი ყველაზე პატარა ლეკვე. მოვკიდე ხელი წამოვიყვანე გუბეს ჩავისვი და მიდივარ ეხლა. სად მიდიხარ? რა უთხარი სახში? მაგას ფული უნდა მითხრა. სანადირო დამყავს გასჭირი მაგას მიდივარ, მოდივარ. ახლობელია ნათესავი. ფული მე თქვი როგორ მომთხოვა, მაგრამ არ ამეკრა და გადავედი ეგ როლებს მაგ არ მქონდა ფული მისესხე. გამოვარდეთ ვიღაც სხვას. ჩაიდო ჯიბეში. ეხლა 6 თვე დავთავდა სეზონი და 6 თვე მაწუხებდა სულ ეს რომ რა გაუჭიდა ამ კაცს ისეთი, ახლა დიდი ხელფასი არ მქონდა, მაგრამ რა გაუჭიდა ისეთი რომ ფული გამომართვა 6-ში. და დავედით ახ სანადიროთ გამოვიდა ჩემთან და დამიძახ არ მივდივარ თვალე. სარტი ჩალაში ვარ, ხარჯარი და იყო ჩემი ზაღლები, ჯერ შენსა შევხედავეთ რა ვარ შენშო. გადმე ვიყავენ ზაღლი ნადირობს რა და კაი გამოუშვებ ჩემსაც და რომ სადილობთ უკვე კაპოცერებში ნითხოვე მანქანის არ. ის პერანგეცვა ისევ. აჰა. ამოიღო ფული და რა არის მეც და შერო ფული გამოგართვი ის არის. მე უთხარ რა ხდება ჯიგმეზე. ეს ფული რო არ გამომერთ მე ამძახს ასე გაზიდი შერო. დაი სასან ჩიჩმას კრა რა ქვია. იდეა იგდათესა. საოცრება. მე ერთხელ კიდევ შემოვჩივრა ეგ ნადირობაში რომ ძალიან ცუდად არის ჩემი საქმე, ცოტა ხელფას მაძლევენო. მე მაქვს 80-მეტრი ხელფასია. ზაღლებს ასასმენს აძლევენო. ჩარი ნამაში იმაში გადაიღე ზაღსო ჩემზე მეტია ხო მე უთხარი პრომკავშირები არსებობს. იჩივრა პრომკავშირებში მე უთხარი და რაღაცას ხელფას მოგიმატებენ რა. რაღაცას მე ვიდა დამღუპეო მითხარ რა დავეთქი და ზაღლებს ზაღლეს უსოცილარი გამიტონე გამიტონეს მე ბატონო თინგო ბატონო გივი რამე არ არის სავალდებულო ნადირობასთან დაკავშირებით ბარემ ეს ისტორიების ამბები რამე ბევრი გეკნებათ ეხლა როგორ გეკნებათ კი რა ვიცი ბევრი მეც მაგრამ ეხლა პატა სკოლაში რომ სწავლობდი სკოლაში ზოგი ბებია და ბაბუასთან იზრდებოდა, ზოგი დედასთან მამასთან და მე მაგალითად ბებიასა და ბაბუასთან იზრდებოდი, დედაჩემს მამაჩემს სხვა განცხოვრობდა სხვა იმაში, ქალაქში. გაკვეთილებს ახლა რო არის ასე არის ყოველთვის. ახლა ონლაინ სწავლებები და ისაა და მაშინ უნდა ჩაგებარებია. ბებიაჩემს უნდა ჩაგებარებია ეს გაკვეთილები და მე წარმოგგონენ ხოლმე ბებიაჩემს ხოლმე დამთავრებული ოქსფორდის უნივერსიტეტზე. ასეთი სხვა იყო ხო და მე შილოდა, იმიტომ რომ რამე რო შეშშლოდა. და რო გადავედით ამ მათემატიკაზე, ალგებრაზე და გეომეტრიაზე, სადაც x-ი და y-ები არის. აი იქ უკვე ჩამოვარეობით ხა. დავიწყე ხა ყოლა რომ აი ეს y-ს პლუს x-ით x პლუს y-ი თუ გუდრის ეს. და ვიყურა. გაჭერდი მეთქა შენ. შეარა ვიზატყვება ხო მეთქა. რას გატყვია მეთქარი კაცო, ასე არის ეს ასე წერია მეთქა. არა მეთქა, აქ წერია, ეს არის რუსული u და ხუ მეთქა. ხუს პლუს უდა არა მაშინ დაიღუპა ჩემი საქმე ხუ და ვიზახი ა უს პლუს უს და დამავყო ხუში დიორიანი რა გურული ვარ მე საერთოდ გურულები რა თქმა უნდა ესეთი სხარტი ხალხი არის სხარტი იუმორის გზნობა არაჩვეულებრივი ერთი გურული მიდის საღამო არის დღე და ღამ როიყრება
O da midis sahçı. Orhobeşi şevida. Avidesunda bolumde da viğatsa gadmoxta da evunleba ro kaçerdiyo. Kaçerdi es kasi. Xelebi aziyo, aziya xelebi amgatsma. Organizere tora gesuriyo. Da amgurulma pauza gaaketa. Ra getkha zama etsi shen organizere ar gagivordeso. KP'da simgera giqvart da vaxsenet ek da mets vitsi ro zalyan giqvart es tken megobrebtan ertad da sadghegzelo tu gitkvam simgerit erta tu gaertianebula es rodes sadghegzelo ravaljame sadghegzelo ravaljame sadghegzelo ki batono bashi berjego iskva აშემიძლი ახლა არ ვისარგებლო მაქსიმალურად თქვენი სტუმრობით და ერთი თქვენი მეგობრული შეხმათკვილებული სიმღერა მოასპენინოთ ჩემს მაყურებელს რომელიც მე არაერთხელ მაქვს მოსმენილი. Şase მეგობრებო დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბატონები გივიშანიძე, თენგიზ გაბელია და სიმონ გუნცაძე. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.